საავტომობილო გზების დეპარტამენტმა 2015 წლის პირველ ეტაპზე დაგეგმილი პროექტების განხორციელება დაიწყო. სამინისტროს წარმომადგენლებმა სენაკი ფოთის სარფის საავტომობილო გზის 13 კილომეტრიანი მონაკვეთის სარეაბილიტაციო სამუშაოები შეამოწმეს. გზას, რომელიც ამორტიზებული იყო, რეაბილიტაცია რამდენიმე ათწლეული არ ჩატარებია. პროექტი 13 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაციას და ერთი ხიდის მშენებლობას მოიცავს. პროექტი წლის ბოლომდე დასრულდება. Მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს საავტომობილო გზების რეაბილიტაციის პროექტები და ჩვენ უკვე ზაფხულისათვის ვარაუდობთ, რომ პირველი ფაზა ამ სამუშაოების იქნება დამთავრებული და უკვე გადავალთ მეორე ფაზის განხორციელების ეტაპზე. მიმდინარეობს ჭალადიდი ფოთის მიმართულებით საავტომობილო გზის რეაბილიტაცია. სრულად შეიცვლება საფუძველი, მოხდება დაახლოებით 3 კილომეტრზე გაბიონების, დამცავი გაბიონების მოწყობა. პროექტის ფარგლებში ასევე აშენდება ერთი ახალი ხიდი და რეაბილიტაცია ჩაუტარდება ერთ ხიდს. Компания